საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემ კასპის რაიონის სოფელ სასირეთის საჯარო სკოლაში სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. უკვე დასრულებულია სასწავლო დაწესებულების გადახურვა, დამონტაჟი და მეტალოპლასტმასის კარფანჯრები. გაკეთდა ახალი ელექტროგაყვანილობა. ამ ეტაპზე სკოლაში შიდა სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. სწავლის დასაწყისისთვის მზადება ძალიან კარგად მიმდინარეობს, რაც თავარია ყველაფერი დროულად ესწრება და სწავლის პროცესი არ შეფერხდება. გაკეთებული არის სახურავი, გამძლილი არის კარფანჯარა, შენობა არის შეკრული. ეს არის იმ გრძელვადიანი სტრატეგიის ნაწილი, რომელიც გულისხმობს სკოლის ინფრასტრუქტურის ბოლომდე კაპიტალურად აღდგენას. მე მინდა განათლების სამინისტროს ჩვენს მსწავლობას დიდი მადლობა გადაუხადო იმისათვის, რომ მოხდა სკოლის რეაბილიტაცია.